მადლობა ჩვენი გადაცემა ყოველს კიდევ ერთხელ მოგესალმებით და წარმოგიდგენ დღევანდელი გადაცემის პირველ სტუმარს სიონის საკათედრო ტაძრის დიაკვანი გიორგი ვაშალომიძე დილამშვიდობისა მადლობა დიდი მადლობა დაგვაგზავნებისათვის ჩვენ რა თქმა უნდა ვისაუბრებთ შობის დღესასწაულთან დაკავშირებით რომელიც უკვე საღამოდან აღინიშნება ღამისებით არის წერვები და მართლაც განსაკუთრებული დღესასწაულია მოდით მამო კიდევ ერთხელ შევეხსენოთ მაყურებელს და გამარჯვოთ რა წარმოადგენს ქრისტეს შობა და რა მნიშვნელობის მატარებელია იგი ადამიანისათვის დია ეს მოგეხსენება თქვენ ერთ-ერთი უპირველესი დღესასწაულია აღდგომის შემდეგ აღდგომა რომელიც დღესასწაულთა დღესასწაულად იწოდება და ამის შემდეგ მოდის ქრისტეს შობა რომელიც დაპირ კავშირშია ღვთის განკაცებასთან დავიწყოთ რას მოგვითხრობენ და რა ცნობები გვაქვს ქრისტეს შობის შესახებ სახარებაში უპირველეს ყოვლისა ჩვენ ქრისტეს შობის შესახებ თხრობას ხვდებით ლუკა და მათე მახარებელთა თხრობებში ასე თქვა ნაწილობრივად წარმოგვიდგენენ ისინი ამ თხრობებს ასე თქვა პირველი რაც უნდა აღვნიშნოთ ეს არის მათე მახარებელთან ასე იწყება იოსების სიზმრა წოდებული ამბავი მოგეხსენება თქვენ იოსებს რომელსაც ეჭვი შეეპარა როცა მან იხილა მათე მახარებლის თხრობის მიხედვით ქალწული ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი მარია მიდგომილი მას ეჭვი შეეპარა მასში და როგორც წერია იზრახა ფარულად განტევება იმის, ანუ ფარულად გაეშვა, რადგანაც მოსე რჯულის თანახმად მას უნდა ემხილა. იგი მისი აზრით აი სოდვაში რომელიც გამოც ის ორსულად დარჩა, თუმცა მას ანგელოზი ეცხადება სიზმრად და ეუბნება რომ ეს არ გააკეთოს და ნუეშინია, მგეშინია მიყვანება ცოლის და შენის ასე მიმართავს მას ანგელოზი პირდაპირ, ვინაიდან ის ვინც მასშია არის დედის მუცლი, არის სულიწმიდისგან და იქვე მოყავს მას ესაიას წინასწარმეტყველება ძალიან ცნობილი, აჰა ეს რა მიუდგეს ქალწული და შვას ზეი და უწოდიან მას სახელად ემანუელ რომელსაც თარგმანები ჩვენთან არის ღმერთ სხვადასხვის და წმინდა იოანე ოქროპირი როცა განმარტავს აი ამ სიუჟეტს ბზანებს რომ აი ეს წინასწარმეტყველი სიტყვები რომელიც ჩემს მიერ ახლა იქნა მოხმობილი მან ანგელოზმა უთხრა თავად და არა მახარებელმა წარმოსკვა. ამის შემდგომ თხრობა გადადის უკვე ლუკა მახარებელთან ქრონოლოგიურად რომ ვიყვეთ, აი ლუკა ერთადერთია რომელიც უშუალოდ ქრისტეს შობას აღწევს მისი თხრობის თანახმად. გამოცხადდა ესე იწყებს მას ავგუსტუს კეისარის ბრძანება საყოველთაო აღწერის შესახებ მოგესწრებათ ეს იყო ავგუსტუს იგივე ოქტავიანე რომის იმპერატორი რომელიც რომის იმპერიის დამაარსებელი იყო და იყო ასევე მისი პირველი იმპერატორი და სწორედ აი მის დროს გამოცხადდა საყოველთაო აღწერა ამ ეს იყო სულადობრივი აღწერა, ანუ იმპერატორს აინტერესებდა თუ რამდენი ადამიანი ცხოვრობდა მისი იმპერიის შემადგენლობაში და ამის მიზეზი რა იყო? რათა ხარკის მიცემა ყოფილიყო, ასე თქვათ, გამართული. და მართლაც და ყოველი ადამიანი უნდა ჩასულიყო იქ, სადაც ჩაწერილნი იყვნენ. ამ დროს იოსები და მარიამი ცხოვრობენ ნაზარეთში. და მაგრამ ისინი მოგეხსენება თქვენ წინასწარმეტყველების თანახმად დავითის ტომიდან იყვნენ, შესაბამისად გაემართნენ დავითის ქალაქად წოდებულ ბეთლემში, რათა იქ დაფიქსირებული იყვნენ და სწორედ აი ლუკა მახარებლის თხრობის თანახმად აი ამ დროს მოიწია მარიამზე ჟამი შობისა და მან შვა მაცხოვარი ბაგაში და ადგილი არ იყო პირდაპირ ზანეს მახარებელი და ამის გამო გამოიძებნა მხოლოდ ბაგა, ანუ ეს იყო პირუტყვთა სადგომის სამყოფელი კლდეში განკვეთილი და სწორედ იქ იშვა მაცხოვარი განკაცებული ღმერთი. აი აქ შევჩერდები მცირე ეგზეგეტიკაზე, აქ ამას მარტო აი ამ მონაკვეთზე უამრავი სწავლება არსებობს წმინდა მამათა მიერ. უპირველეს ყოვლისა უნდა აღვნიშნოთ ის, რომ განკაცებული ღმერთის ბაგაში შობა ეს არის უაღრესად დიდი თავდაბლური გამოვლინდება განკაცებული ღმერთის მიერ. ეს ერთი და მეორეს მხრივ ეს ნიშნავს იმას, რომ ადამიანმა ღმერთს ვერ მოუზებნა სხვა ადგილი გარდა ბაგისა. თვითონ წმინდა გრიგოლ ნოსელი გვთავაზობს ძალიან საინტერესო ალეგორიულ განმარტებებს. მაგალითად იგი ამბობს, რომ ბაგა, რომელშიც მაცხოვარი იშვა და სადაც მოგეხსენებათ ეს როგორც უკვე აღნიშნე კლდეში იყო, ანუ სიბნელეში შემოვიდა სინათლე. აი ეს ბაგა განასახიერებს წუთისოფელს, ხოლო განკაცებული ღმერთი სინათლეს. ასევე ძალიან საინტერესოა ის, რომ აი ესაიას წინასწარმეტყველებაში ეწერა ასეთი რამ: რაითა იცნა სხარმან მომგებელი თვისი
და ვირმან ბაგაი უფლისათვის ბაგეი უფლისათვის აი ანუ ესაიას წინგში ნახსენებია ხარი და სახედარი რომლის სადგომიც იყო ეს ბაგა და ეგზეგეტები განმარტავენ რომ ხარი ეს აღნიშნავს წარმართ ბოდიში ებრაელ ადამიანს ისრაელს ვინაიდან მოგეხსენებათ ხარს უღელს ადებენ და ესე ამუშავებენ და როგორც გრიგოლ ნოსელი ბრძანებს ეს იყო ჯულდების უღელი რომელიც ქონდა ებრაელს ხოლო სახედარი განასახიერებს წარმართებს და ზოგადად ამორის სხვადასხვა ქრისტეშობის ხატებშიც არის ალბათ აკვირები ხართ სახედრის და ხარის გამოსახულება ნაცხური და სწორედ ამას განასახიერებს ამის ასე ვთქვათ სახობრივი ასახვა რაც ახლა მეურზვანე და აი ეს ნიშნავს იმას რომ ღმერთი განკასდა აბსოლუტურად ყოველივეს კიდევ ერთი ძალიან საინტერესო მომენტია აქ როცა გრიგოლ ნოსელი საუბრობს ბაგაზე თქვენ მოგეხსენებათ ბაგა ეს არის ადგილი საიდანაც პირუტყვები იღებენ საჭმელს და იგი ბრძანებს რომ ადრე კაცობრიობა პირუტყულ მდგომარეობაში იყო როგორც ხარი და როგორც სახედარი და აქ იგულისხმება ის პირუტყულ მდგომარეობაში რა ღვთისგან დაშორებულ მდგომარეობაში იყო და მას შემდეგ რაც უფალი მოვიდა ამ ბაგაზე ასე ვთქვათ პირუტყვის საჭმელი კი აღარ იყო ანუ თივა არამედ ჭეშმარიტი ტიპური ჭეშმარიტი საჭმელი დაბზანდა რომლის მიღებითაც ადამიანი პირუტყვი ადამიანი უნდა გამხდარიყო და გახდა კიდეს პირმეტყველი აი ესეთი აი თეოდორე დე კვირელი მაგალითად ამბობს რომ ეს ან ბაგა ეს არის ტრაპეზი რომელზე დაბზანდება მოგეხსენება თქვენ პური ანუ აქ ევქარისტიის წინასახია ეს და გამოქვაბული ეს არის სახე ტაძრისა ბზანეს ის მოკლედ აი ამის შემდგომ ქრონოლოგიურად ლუკასვე მიხედვით წემსათა ყვანის მაგესრულება მოგეხსენებათ თქვენ წემსები რომელიც იქვე როგორც ბზანებს მახარებელი ლუკა წემსაბდნენ საკუთარ ცხრებს როცა მათ განეცხადათ ანგელოზი და ამცნობათ ქრისტე შობა და უთხრა რომ აი თქვენ იხილავთ ჩვილს ბაგაში გახოულს ჩვრებში სხვათაშორის აი განმარტების თანახმად ეს ამ ჩვრებში გახოვასაც თავისი სიმბოლო დატვირთვა აქვს ანუ მაცხოვარმა ჩვენ საკურელთაგან განგხსნა და სწორედ შემდგომ განეცხადება ანგელოსთა დასი წემსებს რომელიც ძალიან ცნობილ საგალობელს გალობენ დიდება მაღალთა შინახმერცა ქვეყანაზე და მშვიდობაი და კასთა შორის სათნოება და ასე გალობით ამაღლდებიან ისინი რატომ განეცხადა წემსებს ამაზეც არის გარკვეული ეგზეგეტიკა ჩვენ შეგვიძლია მოკლედ თქვათ ეს რასაკურველია პირველ რიგში იმიტომ რომ ამით მაცხოვარმა წინასწარი ჩინა რომ იგი იქნებოდა წემსი კეთილი როგორც თავისთავად უწოდებს კიდეს იოანეს სახარებაში ხოლო მეორე მხრივ ასეთ საოცარი გამარტება აქვს ოქროპირს რომ წემსები ყველაზე ახლოს იყვნენ ბუნებასთან და არიან ზოგადად მოგეხსენებათ წემსობა ესეთი საქმიანობაა რომ ფაქტობრივად ცხოვრების უმეტეს ნაწილს წემსი სახლს გარეთ ბუნებაში ატარებს და შესაბამისად ბუნებასთან ურთიერთობა ადამიანს გარდაქმნის ძალიან უბრალო და კეთილთვისება მატარებელად და სწორედ ამ უბრალოების გამო გამოირჩა ისინი ღმერთმა აი ამის შემდგომ უკვე ჩვენ ლუკასთან ხდება ჯერ მისი მერვე დღესთან დასვეთა, მერე შემდგომ მისი მირქმა. ჩვენ რა თქმა უნდა ახლა ამათ არ შევეხებით, ამ იმიტომ რომ ისინი საკუთარ გასასწავლები არიან, მაგრამ ერთ-ერთი რაც ყველაზე ასევე კავშირშია ქრისტე შობასთან, ეს გახლავთ მოგვთა თაყვანისება, რომელიც უკვე მათესთან არის მოთხრობილი, აი ამ ამის თანახმად ჰეროდეს დღეებში, მოგეხსენებათ ეს ჰეროდე არის ჰეროდე დიდაწოდებული მეფე ისრაელისა, რომელიც რომის იმპერიის ასე ვთქვათ შუამდგომლობით ეწოდა მას მეფე რეალურად იგი ვასალი იყო რომისა, მაგრამ თავისი სასტიკით გამოირჩეოდა და ეს ჩანს სწორედ სახარებისეული ამთხრობიდანაც, როგორც აღწერს მათე მათ იხილეს, ანუ მოგვები მოდიან იერუსალიმში და ამბობენ რომ ჩვენ ვიხილეთ ვარსკვლავი რომელმაც აი მოგვიყვანა აქამდე და სად არის თქვენთან შობილი იუდეველთა მეფე ჰეროდე საშინლად ეჭვიანი პიროვნება იყო მან აი ამ იუდეველთა მეფეში იგულისხმა ასე ვთქვათ მატერიალური ქვეყნის მეფე და მისი აზრით ეს იქნებოდა მისი მოქიშპე ტაღზში ამიტომ სასრაფოდ იბარებს მოგვებს ეუბნება მათ თუ სად და როგორ მოხდა ეს ამბავი შემდგომ იბარებს რჯულის მეცნიერებს და ეკითხება თუ სად უნდა შობილიყო ქრისტე ვინაიდან რა თქმა უნდა თვალთვალსურად ამბობდა რომ ამის შემდგომ მივიდოდა და თაყვანსობდა მას
Julius Metzner is a gun, he gives from Matmok of Mikias and Sarmat Holeba, so that's the Pidap Seria room, Christem Dosho Billy or Bethlehemshi. Da, Ubnebianki did summers. I da Mogwebi Median Shemgum, that happens to men, Nahal Chubel, Matsworth. Ake Tirama from the Zalian Seltema, my Moklet, Midout Quarrel. I am Warsqua, which is a Zalian scientist, Saul Baby, Arsibubs. Zogir takes me now, Magal takes me that you are Ukrop. Როგორც აღნიშნავენ ყველაზე ასეთ სახასიათო რა იყო მისთვის რომ იგი ხან ჩერდებოდა ხან მოძრაობდა ანუ წემსებს მიასწავებდა იმ ადგილს სადაც ქრისტე იშვა მან ისინი ანუ ვასკლავმა ჩამოიყვანა ისინი იერუსალიმში და იერუსალიმიდან ჩაიყვანა ბეთლემში და ბეთლემში ბეთლემს ქალაქი ბეთლემში კონკრეტულად ის სახლი მიუთითა სადაც დაბირწეს ხო სადაც იმჟამად იმყოფებოდნენ მარიამი და მისი დამწიძველი ახალჩობილ ყმასთან ერთად და ისინი მოგეხსენებათ მიართვებენ მას ზღვენს ოქროს გუნდრუკსა და მურს ამასაც თავისთავად თავის სახეობრივი დატვირთვა აქვს ანუ ვინ იყვნენ ეს მოგვები ამაზეც არის გარკვეული ასე ვთქვათ 100 სხვადასხვაობა თუმცა უმეტესი განმარტებლებისა თანხდება იმაზე რომ ისინი იყვნენ სპარსნი ანუ სპარსელები და მათ როგორც სპარსელებმაო ესე წერენ ვთქვათ იგივე გრიგოლ ნოსელი იგივე ბასილიდი რომ მათ ჰქონდათ ბალაამის წინასწარმეტყველება Balam is gafta ritsutasipshia misi sakhik matqobili zolakhmashi Balami gakhlavt tsinastarmatqoli romelis Balakmas Parsetis mepem gaagzamna rata daeceula Israeliani eri tumtsa rotsa igi tsarzgebuda kholme rata daeceula Israeliani pirikit gamo lotsavda mat da es ratkmaunda mere Balaki ekitkheboda tu me shen dasatsqlot gaagzamda she rato lotsav am khalsda isemuneboda ro es chemi nebis satsnaamdego tsteba rotsa me minda ro sitqva daozra Israelis daatsqvlisatvis ოცვა აღმომდის რა თქმა უნდა საფრთხეებით ხდებოდა და აი იქ ერთ-ერთი ეს ორჯერ მოხდა და ეს მოვლენა და მეორჯერ ამბობს ასეთ რაღაცას რომ აღმობწინდეს ვარსკვლავ იაკობისგან და აღდგეს კაცი ისრაელისგან რაც პირდაპირ იყო წინასწარმეტყველება სწორედ ვარსკვლავით გამოჩენილი მაცხოვრისა და სწორედ ეს წინასწარმეტყველება იცოდნენ მათ ძალიან კარგად და ამიტომ როგორც განმარტებლები ვარაუდობენ ისინი ელოდნენ კიდე სამ ვარსკვლავის გამოჩენას აი იოანე დამასკელი შორსაც მიდის და ამ კუთხით და ამბობს რომ ბალაამის შვილიშვილები იყვნენ ეს მოგვები რომელიც გამოირჩია ღმერთმა. თუ რატო განაცხადოთ მაინც და მაინც ვარსკვლავით ეს ძალიან კარგად არის ქრისტეს შობისწყვარში გამოვლენილი, რომელნი ვარსკვლავთან მსახურებენ, ვარსკვლავისაგან ისწავლეს თაყვანისმა მისი. ეს ნიშნავს იმას, რომ რაც მათთვის ყველაზე ახლობელი იყო, ეს ხშირად ხდება ჩვენ სახარებაში. Magalitat, როცა წყაროზეა მისული დედაკაცი და წყლიდან იწყებს მის განსწავლას, ხო? Magalitat, როცა შობაზე ელაპარაკება ნიკოდიმოსი და მეორე შობაზე უწყებს მაცხოვრის საუბარს და ასე შემდეგ და ასე. Ანუ ღმერთი ყოველთვის ცდილობს ადამიანი იმ კუთხით მოაქციოს და იმ კუთხით ასე ვთქვათ, შეამეცნებინოს ღმერთი რა კუთხეც მისთვის ყველაზე ახლობელი და საინტერესო. ეხლა და კიდევ ერთხელ ხომ ბეზ ამით თავდება, ხო, მე ვთქვათ მოკლედ რომ მიუტვიან ანუ ჰეროდეს აი ამ მძინვარების გამო ღმერთი განარიდებს მარიამსა და იოსებს და ახალჩობილ ყმას და ეგვიპტეში მიდიან ის მოგეხსენებათ და ახსულდაო ამის წერილი ეგვიპტით უწოდეთ ზესა შემსა ეს ოსეს წინასწარმეტყველებას წარმოგვიდგეს ლუკა მახარებელი და ამის ხდება ყმათ ამოხოს ეს ძალიან მოგეხსენებათ ძალიან ტრაგიკული მოვლენა იყო 2 წლი და უდარესი ასე წერს მათე მახარებელი ანუ 2 წლის და ყველა 2 წლამდე ვინც ყმა დაიბადა ყველა ამოხოცა ჰეროდემ და აი ბათუმშვილი ძალიან წკინმოლე განმარტება აქვს ერთ-ერთ ნამას ამბობს რომ აი ზოგ ადამი 2 წელიწადში მოგეხსენებათ შეიძლება ადამიანს 2 შვილი ყავდეს ხო ზოგს 2 შვილი ყავდა უკვე და ესე ხატუნათა გადმოსემული გრიგოლნოსი რომ ორივეს უკლავდნენ და ბოლო არამატო მართლა დედა რომელიც მათეფარებოდა ჯერ დედას ყავდნენო და მე ესე რა თქმა უნდა საშინელი და რამაც გამოვაუნდა ჰეროდეს აბსოლუტური შინაგანი ეს შენებული ვითომ კეთილსათნოება და ნუ ამის შემდგომ ჰეროდე აღესრულება და უკან ბრუნდებიან
უგამბრუნდება წმინდა ოჯახი, მაგრამ როდესაც შეიტყობენ რომ უკამაკარებელს რომ არქელაოს მეფობს ჰეროდეს ნაცვლად, არქელაოს მისი პირველი ვაჟი იყო ჰეროდეს გარდაცვალების შემდეგ მისმა სამმა ვაჟმა გაიყო სამფლობელო, ბრუნდებიან ისე ხო დაესახლებიან ნაზარეთში და აღესრულება წერილი ნაზარეველ ეწოდოს, ანუ ეს ესაიას და აი ბოდიში რა შეიძლება ქრისტეს განკაცების მნიშვნელობა სადღაც უნდა ვთქვა. ქრისტე შობა პირდაპირ კავშირშია რა თქმა უნდა ღმერთის განკაცებასთან. რომ არა ღმერთის განკაცება ადამიანი ვერ გამოიხსნებოდა ცოდვისა და წყევისაგან. ასევე უნდა ვთქვათ ისე ჩვენ რომ ეს კავშირი რომელიც გაწყდა ღმერთსა და ადამიანს შორის, ეს კავშირი გაწყდა ადამიანმა და არა ღმერთმა. ჯერ კიდევ 6-ში მოგეხსენება თქვენ როცა მათ შესოდეს ღმერთმა დამსახურებულად დაწყეულა ადამიანი, მაგრამ იქვე უთხრა რომ მოვადრო როცა ქუსლი დედაკაცისა დაზგუნდეს თავსა გველისასა. ეს იყო პირველი წინა სამეთყოლება, პირველი იმედი იმისა რომ მოვიდოდა ქრისტე და მართლაც ამის შემდგომ სრულიად ძველი აღთქმა ელოდათ აღთქვა თვითონ პირობას ნიშნავს და ძველი აღთქმა ძველი პირობა ეს იყო რომ განკაცდებოდა ღმერთი რომელიც გამოიხსნა ადამიანს ცოდვის ტყვეობისაგან. დიდი მადლობა მამა. 5-ოდე წუთი გრჩება და ჩვენ გვინდა კიდევ ერთ მნიშვნელოვან საკითხს შევეხოთ. ეს არის აღნიშნვის საკითხი. როგორ უნდა შევეგებოთ შობის დღესასწაულს? თქვით თქვენ რომ აღდგომის შემდეგ ეს არის სიდიდით მეორე დღესასწაული რომელიც განსაკუთრებულად უნდა ახარებდეს ადამიანს მართლმადიდებელს. ჩვენ ვიცით პატრიარქის ქადაგებებიდან და მისი მოწოდება ძალიან ლამაზია ხოლმე შობის ღამე საქართველოში, რადგან ჩვენ ვასრულებთ პატრიარქის ლოცვაკურთხევას და ჩვენს ფანჯებზე ვანთებთ სიმბოლურად სანთელს. აი ამ ინიციატივის მნიშვნელობაზე მინდა გკითხოთ, რა დატვირთვას ატარებს და როგორ უნდა აღნიშნოთ ზოგადად თითოეულმა ჩვენგანმა? აქვე ალილოს ტრადიციაც იქნებ გავაერთიანოთ, რადგანაც ეს არის ერთგვარი სიმბოლო იმისა, რომ ჩვენ აი ამ მნიშვნელოვან დღეს წყალობა გავცეთ. კი ბატონ, მართლაც აი ზოგადად დღესასწაულის აღნიშნა უკავშირდება უპირველესად შინაგან დამოკიდებულებას. ზოგადად ყველაფერი ორი ნაწილისგან შედგება: ხილული და უხილავი მხარე, ხო? უხილავი არის ის, რაც განსაზღვრავს ხილულს. ასე უნდა იყოს ყოველ შემთხვევაში, ეს თუ ასე არ არის. შესაბამისად, ქრისტეს შობის აღნიშნა ეს უდიდეს დღესასწაულია, როგორც პირველი რიგში უნდა იყოს დაკავშირებული გააზრებასთან, თუ რატომ იშვა მაცხოვარი, თუ რაოდენ დიდი წყალობაა მისი შობა და რა მოგვიტანა ჩვენ მისმა შობამ. აი ამ გააზრებაზე ჩვენ აწლობრივ ვისაუბრეთ და კიდევ ერთხელ ერთი წინადადებით ასე ვთქვათ შევაჯამებ, რომ ყოველ ადამიანმა უნდა გაიაზროს, რომ ეს არის ღვთის უდი, ანუ ადამიანი არ იმსახურებდა იმას, რომ ღმერთი განკაცებულიყო. ღმერთი განკაცდა, რათა კაცი განიღმრთოს. ღმერთმა მიიღო, ანუ ძალიან საინტერესო ამკუთხედით, რატომ მაინც და მაინც ამ დროს განკაცდა? ხო შეიძლება ერთ საუკუნით ადრე განკაცებული ყოველ, იმიტომ რომ როგორც აი ხა დრო აღარ ჩება, ამიტომ ყრებსთან ვიტყვი, როგორც აი მამები ამბობენ, ადამიანს უნდა ენ ადამიანმა გამოსადა ყველა ბოროტება, ყველა ბოროტებას მიიახლა. აი მაცხოვარი ეუბნება მათეს ახარებაში ფარისევლებს, რომ ყველა სისხლი მოგეკითხებადო დაწყებული აბელ მართლიდანო, მოგესმენ პირველი მკვლელობა აბელს დამთავრებული ზაქარიას მკვლელობამდე, რომელიც ტაძარში მოკალებს საუბარი იონას მის მამაზე. ანუ ყველა ბოროტება გამოსადა, მოყავთ აი უძღებიშვილის მაგალითი, ხო, რომელმაც ესე იგი იქ ერთ ბევრი მრავალშრიანი განმარტება აქვს მას, მაგრამ ერთ-ერთი ეს არის, აქ ძველი აღს ადამიანი გულისხმობს, რომელმაც ყველა უცოდვა ასე თქვა იწვნია საკუთარ ბოლოს ღორების, მოგეს გახსოვთ, ღორების მოჯამაგირედ დადგა და მაგრამ როგორ მიიღო მაინც იგი ღმერთმა, როცა სინანულით უკუ და ანუ ქრისტე მართალია იშო, მაგრამ ქრისტეს შობის შემდეგაც სამწუხაროდ ძალიან ბევრი ადამიანი წაწმენდაში მიდის და მიდიოდა, ხო? ქრისტე ყველას შუა, მაგრამ ეს საყოველთაობას ჩვენ რამდენად განვიკუთვნებთ, ჩვენ რამდენად მივიღებთ, ეს ჩვენზეა დამოკიდებული. მეორეს კითხეთ, რა თქმა უნდა ძალიან წინვალე ტრადიცია მისი უწმინდესობის მიერ, აი რას თქვენ მკითხეთ, აი ეს სანთლის, ეს ნიშნავს პირველესად იმას, რომ ჩვენ ქრისტეს ზანაკიდეს, ჩვენ ქრისტეს ვიწვევთ ჩვენ ოჯახში, რომ პირველ რიგში ჩვენს გულებში უნდა დაიბადოს მაცხოვარი. აი წმინდა ნათანასე ალექსანდრელი ბრძანებს, რომ ქრისტესთან ერთად, აი ეს რაც მოვლენებია, ჩვენ მოვყვებით ქრისტესთან ერთად უნდა ვიშვათო, ქრისტესთან უნდა ერთად ჯვარსვეცვათო, ქრისტესთან ერთად უნდა აღვდგეთო და ამაღლდებით კიდეცო. ანუ თანაგანცდა მოვლენების, ანუ ეს არ არის ეხა ჩვენ ასას ვკითხულობთ, რაღაცა პირველ საუკუნეში მოხდა, ეს მუდმივი პროცესია. შესაბამისად ადამიანი ქრისტეს შობის მადლის მუდმივი თანამოქმედ, თანაზიარი უნდა იყოს, რათა მან ამისგან სარგებელი, ასე ვთქვათ, სულიერი სარგებელი მიიღოს. დიახ.
Alilos traditions, Martlas Skinolia, Igi, Naukashi deba, or Rames, Pirulikshi, Mutsalibis Gatsimas, the Meores, Mutsalibis Gatsimis, the Kashiribus, Matsurish Obastan, Anu, Aka, Igulis Baisrom, Chuen, Christes Shobis, Imdenat Guharia Christes Shoba, Rua, the Imdenat Gundaroskos Gauzero. Romat uzierep, sitkuit, sakvit, botskhalebis gatsemit da saerto sikharushia, chartuli erits, beris da es ari uqe aramato saeklesio, anu uqe sakhalkho dgesasaulat kseuli, dgesasauli, romelis qotashuris ugevseneba tkuen solat davitsqebuli iqo da misme uzmdesoba magadgina da. Randomizatsiya aghadgen da aris ulamazesi sanakhaobrivat. Georgi, Varshalomidze.